კარგია რა, ასე ამდენი რო აბიტურიენტი. მაგრამ მიხარია რომ ამდენი შეიკრიბე. დასალოცავ დღეს და კიდევ ერთხელ ლოცავ. რა თქმა უნდა, ვისურვებ ჩაბარება, ვისურვებ კარგად სწავლას. მაგრამ აი როგორც დღეს იყო სახარებაში, უნდა გახსოვდეთ რა არის თავარი. შრომისკენ მოგვიწოდეთ უფალი. მაგრამ აქ საუბარია პრიორიტეტებზე. შეთვის რა არის უმთავრესი? როცა შეთვის უმთავრესია ღვთისმსახურება, მაშინ ამ ყველაფერსაც სხვანაირად უყურებ, იცვლება შენში. დამოკიდებულება, მატერიალურისადმი, სიმდიდრისადმი და ამ ყველაფრისადმი. თავარი, აი რაც იყო სახარებაში, ამასთან ერთად არის რა თქმა უნდა ოჯახი. ოჯახში როცა ადამიანი ბედნიერია, ეს არის თავარი წარმატება ადამიანის. რაც უნდა შენ 2 თუ 3 უმაღლესი დაამთავრო და ენები იცოდე და რაღაც პროფესიებს ეუფლებოდე, თუ ოჯახში არა აქვს ადამიანს ბედნიერება, ის არ ითვლება წარმატებულ ადამიანად. დღეს ამას არ ამბობენ რატომ?